Redi.com, ქართული სოციალური ქსელი. მოგესალმებით გოგლ TV-ზე. სახიაბმა გიორგი ყიფშიძემ გადაცემაში იმედის დღე მამასთან ურთიერთობაზე ისაუბრა და აღნიშნა, რომ უკვე ერთი წელია, რაც მამასთან კომუნიკაცია არ აქვს. უკვე ერთი წელია ზურას არ ველაპარაკები. გეტყვით მოცემულობას და მიხვდებით რატომ. გამოვდივარ საავადმყოფოდან, ახალი გაცლილი ნერვებით. გუშინ წინ ცოლმა მიმატოვა. ბავშვი ვერავის დაბუტოვე. სპექტაკლი იწყება. ბაკულა მაქვს სათამაშო და ამ მდგომარეობაში სახლში მაგინა. საავადმყოფოდან ახალი გამოსული ვარ და მემაგინებ მეთქი? მაშინ ნახდა დარდა მიმსახურებია. ყველაზე არასწორ დროს მაგინა და დაგროვილი რაღაცები ჩემზე გადმოანთხია. მოკლედ, ძალიან გაბრაზებული ვარ. ეს თვითონაც ძალიან კარგად იცის. კოლეგები ვართ, ფილმში ერთად ვთამაშობთ, მაგრამ აქ მთავრდება ჩვენი ურთიერთობა. კიდევ რომ დამეგობრდეთ, 15 წუთში ისევ მოხდება მსგავსი რამ, რაც 15 წლიან ჩხუბს გამოიწვევს. ბოროტი არ არის, ძალიან კარგი კაცია, უბრალოდ უმამოდ გაზარდილია თვითონ. მამის მეგობრობა შულთან არ გამოდის. მეგობრობა გადავიდა უზრდელობაში, პირველ რიგში ჩემი მხრიდან. ცოტა ზედმეტის უფლება მომცა, რაც არ მოსულა. შულმა მამასთან და დედასთან მიმართებით თავისი ადგილი უნდა იცოდეს, ამბობს გიორგი. დღეისათვის სულ ეს იყო, მოიწონეთ და გააზიარეთ ვიდეო.